ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ წნიშივაშლის პირველი მოსავალი აიღეს, რომელმაც 2 ჰექტარზე დაახლოებით 10 ტონა შეადგინა. შპს ჯორჯიან ბიზნეს ზონის წარმომადგენელი ირწმუნება, რომ ახალი ჯიშები, რომელიც საერთაშორისო ბაზრის სტანდარტებს აკმაყოფილებს, საუკეთესო გემური თვისებებითა და მოსავლიანობით გამოირჩევა. ზაური ნეფარიძის თქმით, სრული მსხმოიარობის პერიოდში აღნიშნულ ჯიშებს 1 ჰექტარზე 60 ტონა მოსავლის მიღების პოტენციალი აქვს. ფერმერის თქმით, ვაშლის ბაღის გარდა ისინი საენერგო მეურნეობასაც ფლობენ და ადგილობრივებს ნერგებს თავაზობენ. იგი ამბობს, რომ თავდაპირველად ვაშლს ბაზარზე საქართველოს მასშტაბით გაიტანს, შემდეგ წლებში კი მის რეალიზებას საზღვარგარეთის ბაზრებზე შეეცდება. ზაური ნეფარიძის მტკიცებით, დაინტერესების შემთხვევაში ფერმერების ეკონომიკური მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. იმასთან ერთად ბაღი გვაქვს გაშენებული, კიდევ გვაქვს ნერგები, რომლებიც შეგვიძლია შევთავაზოთ ყველას ასეთი ტიპის საძირეებზე და ასეთი ბაღების გაშენება შეუძლიათ. კიდევ რაიმე ახალი გაჩნდება, აუცილებლად უნდა გავაშენოთ და ვაჩვენოთ ხალხს და შევადაროთ ჩვენ ჯიშებსა და ერთმანეთს, რომ რომელი აჯობებს ჩვენი ფერმერების ეკონომიური გაუმჯობესებისათვის.